იუსტიციის სახლში ახალი სერვისი ამოქმედა. მოქალაქეები დოკუმენტებს სახლიდან გაუსვლელად სპეციალური მოწყობილობების საშუალებით მიიღებენ. სერვისის სარგებლობა მოქალაქეებს შეუძლიათ თბილისში, რუსთავში, ქუთაისში, ბათუმსა და ხელვაჩაურში. საფასური 100 ლარია, რასაც თავად საბუთის ღირებულებას ემატება. სხვადასხვა ტიპის დოკუმენტები შეუძლიათ მიიღონ ადგილზე, შეავსონ ადგილზევე განაცხადი და ბუნებრივია ამის მოთხოვნის დაფიქსირების საშუალება აქვთ რამდენიმე განსხვავებული მიმართულებით. დღეს უკვე სახლიდან გაუსვლელად არის შესაძლებელი პირადობის პასპორტის სხვადასხვა ოფიციალური დოკუმენტაციის მიღება. ჩვენ სპეციალური მოწყობილობების საშუალებით სახლში შეგვიძლია მივაკითხოთ ნებისმიერ მსურველს განცხადებას, რომელსაც ონლაინ იქნება შესაძლებელი შესაბამისი განაცხადი და ადგილზევე მოხდეს ყველა პროცედურის გავლა.